მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. 15 წლის მოზარდის გარდაცვალების საქმე გამომძიებელ მარიანა ჩოლოიანს ბრალი ოფიციალურად წარედგინა. ქართველი მეზღვაურები, რომლებიც 2 წლის განმავლობაში ლიბიის საპატიმროში იმყოფებოდნენ, სამშობლოში დაბრუნდნენ შეხვედრა საგარეო საქმეთა მინისტრთან. საქართველოს ეროვნული ბანკი 2020 წელს საბანკო რეგულაციების გამარტივებას გეგმავს, როდიდან ამოქმედება და ვის შეეხება ცვლილებები. 15 წლის ლუკას ირაძის მიმართ ჩვენების იძულების ფაქტზე დაკავებულ გამომძიებელს ბრალი ოფიციალურად წარედგინა. მარიანა ჩოლოიანს ბრალი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 335 მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულის 2 ეპიზოდში წარუდგინეს, რაც გულისხმობს მოხელის მიერ ჩვენების მიცემის იძულებას. თავად გამომძიებელი ბრალს არ აღიარებს. ადვოკატის ინფორმაციით, ჩოლოიანის ჯანმრთელობის რთული მდგომარეობის გამო მათ გარეშეპირის დახმარება დასჭირდათ ბრალის დადგენილებაზე ხელის მოსაწერად. გიორგი კობერიძე ჩაგვერთვება თემის დეტალებით ახლა პირდაპირ ეთერში. გიორგი, გისმენთ. დიახ, კლინიკიდან გამოსულმა ადვოკატებმა განაცხადეს, რომ გამომძიებელი მარიანა ჩოლოიანი არ აღიარებს იმ ბრალდებას, რომელიც მას წარედგინა გენერალური პროკურატურის მხრიდან. აქ საუბარი არის არასრულწლოვანის მიმართ ჩვენების მიცემის იძულებაზე და ასევე როგორც ადვოკატებმა განაცხადეს, მარიანა ჩოლოიანს დღეს უჭირს მეტყველება და შესაბამისად ამ საქმის დეტალებთან დაკავშირებით მას ადვოკატებთან არ უსაუბრია. ასევე ადვოკატის ინფორმაციით მისი ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობის გამო დასჭირდათ გარეშეპირის ჩართვა, რომელმაც მოაწერა ბრალის დადგენილებას ხელი. ასევე ადვოკატების ინფორმაციით საქმის მასალების მიხედვით პირდაპირ მტკიცებულება, რომელიც მარიანა ჩოლოიანს ჩვენების მიცემის იძულებაში ამხელს, არის მხოლოდ გარდაცვლილი მოზარდის დედის ჩვენება და სხვა მტკიცებულებები ადვოკატების ინფორმაციით საქმეში არ არსებობს. ასევე ადვოკატები აცხადებენ, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე ისინი საომალოდ იმოქმედებენ იმის მიხედვით, თუ რა მდგომარეობა ექნება მას ჯანმრთელობის და ისინი მოითხოვენ სასამართლოში გაიმართოს მის მიმართ აღკვეთი ღონისძიებაზე მსჯელობა, თუ ეს გაიმართოს კლინიკაში, სადაც უკვე მესამე დღეა ჩოლოიანი იმყოფება. საგამოძიებო ორგანოს აქვს გარდაცვლილი დედის ჩვენება, პირდაპირ მტკიცებულება დავარქვათ ამას, რომელიც ფაქტიურად საფუძველი გახდა იმისა, რომ ბრალი წარედგინათ დაკავებული პირისთვის. საგამოძიებო ორგანომ ან უნდა დაადასტუროს, ან უნდა უარყოს, რეალურად იყო თუ არა მუქარა, შანტაჟი, ძალადობა დაკავებული პირის მხრიდან კონკრეტული საქმის მიმდინარეობისას. იგი თავს დამნაშავედ არ ცნობს წარდგენილ ბრალდებაში. როდესაც გავეცნო ბრალდებულს სამედაგინებას კონკრეტულად ამოხდინება მიცემული, ისეთი მუხლი 75 მოქალაქეების მიცემის იძულება. მე შემდგომში უკვე დავსახავ ჩვენ სტრატეგიას. და რაც შეეხება იძულებას და მუქარას არასრულწლოვანზე პოლიციის განყოფილებაში? ამას კატეგორიულად ვაკეთებ ჩემი დაცვის ყოფილიდან გავსადლი არ ქონია. როგორც სახელმწიფო ინსპექტორის გამომძიებლები აცხადებენ, რომლებიც დღეს კლინიკაში იმყოფებოდნენ ბრალის დადგენილების გაცნობის პროცესის დროს, მარიანა ჩოლოიანმა დაარღვია არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი. არასრულწლოვანის გამოკითხვის დროს იგი ითხოვდა მოზარდისგან, რომ ეღიარებინა დანაშაული. ამის შემდეგ კი მან უკვე მოწმეების გამოკითხვა გააგრძელა ერთმანეთთან დაპირისპირების გზით, რითაც დაირღვა არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი და ასევე როგორც სახელმწიფო ინსპექტორი გამომძიებლება განაცხადეს, ჩვენ მას ვკითხეთ, მოხდება თუ არა სასამართლო პროცესი, ჩატარდება თუ არა კლინიკაში, თუმცა მათ განაცხადეს, რომ ეს ამ დროისთვის დღის წესრიგში არ დგას. გამომძიებელმა არ გაითვალისწინა არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსით გათვალისწინებული პრინციპები. იგი სთხოვდა
გამოცხადებულ პირს დანაშაულის აღიარებას, მას შემდეგ რაც დანაშაულის აღიარებაზე ლსმ განაცხადა უარი, გამომძიებელმა მოჩნ გამოკითხვა გააგრძელა ისეთ პირობებში, როდესაც მოხდა ფაქტობრივად მოწმეთა დაპირისპირება ერთმანეთთან და ამ პირობებში არასრულწლოვნებმა განიცადეს ფსიქოლოგიური სტრესი. აღნიშნულთან დაკავშირებით საქართველოს გენერალური პროკურატურა კანონით დადგენილ ვადაში მიმართავს სასამართლოს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება დაკავებული გამომძიებლის ჯანმრთელობის მდგომარეობას, როგორც კლინიკაში გვეუბნებიან, მათ არ აქვთ პაციენტისგან უფლებამოსილება, რომ გვაცნობონ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობასთან და ასევე მის დიაგნოზთან დაკავშირებით. შესაბამისად, ჯერჯერობით უცნობი აღკვეთ ღონისძიებაზე მსჯელობა გაიმართება სასამართლოში, თუ ეს მოხდება კლინიკაში, სადაც ამ დროისთვის დაკავებული გამომძიებელი იმყოფება. მის მიმართ აღკვეთ ღონისძიების პატიმრობის გამოყენებას ითხოვს პროკურატურა და რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა პროკურატურისგან ოფიციალური ინფორმაცია, რომ მათ უკვე მიმართეს სასამართლოს აღკვეთი ღონისძიების გამოყენების თაობაზე. გმადლობთ გიორგი კობერიძე იყო. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური მწვანე სკოლის მხრიდან არასრულწლოვანთა პერსონალური მონაცემების დამუშავების კანონიერებას შეისწავლის. ამ მიზნით სამსახურის წარმომადგენლები რამდენიმე საათია სკოლაში იმყოფებიან. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის საჯარო და კერძო სექტორზე ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსის განცხადებით სკოლის მხრიდან არასრულწლოვანთა პერსონალური მონაცემების მოპოვების შენახვა გავრცელების წესების დარღვევის ნიშნები გამოიკვეთა. მისივე თქმით, პერსონალურ მონაცემთა დამუშავების შემოწმების კანონიერება მაქსიმალურად შემჭიდროებულ ვადაში ჩატარდება. ვინაიდან გამოიკვეთა სკოლის მხრიდან არასრულწლოვანთა პერსონალური მონაცემების მოპოვების, შენახვის, მათ შორის გავრცელების წესების დარღვევის ნიშნები, სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა მიიღო გადაწყვეტილება შეისწავლოს სკოლის მხრიდან არასრულწლოვანთა პერსონალური მონაცემების დამუშავების კანონიერება. გატარებული ღონისძიებების და არსებული შედეგების შესახებ საზოგადოებას ეცნობება დამატებით, როდესაც ხელთ გვექნება არსებული შედეგები და მაქსიმალურად შემჭიდროებულ ვადებში ჩატარდება პერსონალურ მონაცემთა დამუშავების კანონიერების შემოწმება. 15 წლის მოზარდის გარდაცვალების ფაქტს კიდევ ერთხელ გამოეხმაურა და მწუხარება გამოთქვა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ ნინო ცაციაშვილმა, ასევე განმარტებები გააკეთა მის პირვანდელ განცხადებასთან დაკავშირებით, რომელიც საქმეზე რამდენიმე დღის წინ გააკეთა. თეონა მანაგაძე გვეტყვის დეტალებს, ახლა პირდაპირ ეთერში თეონა გისმენთ. დიახ, მარიამ, ნინო ცაციაშვილმა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ განმარტებები მედიის წარმომადგენლებთან რამდენიმე წუთის წინ გააკეთა. ნინო ცაციაშვილი გამოეხმაურა იმ კრიტიკას, რომელიც უკავშირდება 15 დეკემბერს მის მიერ ჩატარებულ ბრიფინგს და იქ გააკეთებულ მის განცხადებას, რომ ლუკას ირაძის მიერ პოლიციის განყოფილებაში არ განხორციელებულა არანაირი ზეწოლა. ნინო ცაციაშვილი დღეს მედიასთან საუბარში განმარტავს, რომ მის მიერ გაჟღერებული ინფორმაცია ეყრდნობოდა გამოძიების პირველად ვერსიას და პირველად მასალებს. ნინო ცაციაშვილი ამბობს იმას, რომ შემდეგ წარმოებულმა გამოძიების შედეგებმა გამოკვეთა სხვა სურათი, რის თაობაზეც მისი განცხადებით მოგვიანებით ისაუბრა უკვე სახელმწიფო ინსპექტორმა. ნინო ცაციაშვილი ეხმაურება ოპოზიციის მოთხოვნასაც იმის თაობაზეც, რომ მან დატოვოს დაკავებული თანამდებობა. ცაციაშვილი ამბობს, რომ ოპოზიციის მხრიდან ხდება მისი განცხადების არასწორი ინტერპრეტირება და ნინო ცაციაშვილი ოპოზიციის წარმომადგენელთა განცხადებებს უწოდებს სპეკულაციას. ბრიფინგის გამართვისას მოხდა იმ ინფორმაციის გაჟღერება, რაც იმ ეტაპზე ჰქონდა. თუმცა დღევანდელი რეალობა რო შეცვლილია, ეს არის ძალიან ობიექტური მოვლენა. იქიდან გამომდინარე, რომ მოხდა საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებების ჩატარება, სხვა სურათის გამოკვეთა და ხვალდაზე შეიძლება კიდე დამატებით გამოვიდეს. მე უხერხულობას მიქმნის სპეკულაციები და არასწორი ინტერპრეტირება ბრიფინგის. თქვენ შეგიძლიათ კიდევ ერთხელ ნახოთ ძალიან დეტალურად ჩემი ბრიფინგი და იქ იყო ხაზგასმა იმაზე, რომ ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით აღნიშნული გარემოება არ დასტურდებოდა. თუმცა იქვე იყო განმარტება იმასთან დაკავშირებით, რომ გამოძიება მიმდინარეობდა ინსპექტორის სამსახურში და ყველა კითხვას ამომწურავი პასუხი გაეცემოდა ინსპექტორის მიერ. მე შეგახსენებთ, რომ ნინო ცაციაშვილმა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ ლუკას ირაძის საქმესთან დაკავშირებით პრესკონფერენციაზე 15 დეკემბერს ისაუბრა.
მადლობ თევნეს თევნა მანაგაძე იყო. რა ნაბიჯები უნდა გადაედგას არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების მიმართულებით პრობლემების აღმოსაფხვრელად საკითხზე დღეს მთავრობის ხდომაზე ისაუბრეს. პრემიერმა 15 წლის მოზარდის გარდაცვალებასთან დაკავშირებით მწუხარება კიდევ ერთხელ გამოთქვა და მოზარდებთან დაკავშირებული მართლმსაჯულების მიმართულებით კონკრეტული უწყებების როლზე ისაუბრა და შესაბამისი დავალებები გასცა. მისი განცხადებით დღეს არ არის ტრაგიკული მოვლენების პოლიტიზების დროს, დღეს არის კონკრეტული ნაბიჯების დრო. აღნიშნულ საკითხებზე დღეს მთავრობის ადმინისტრაციაში შეხვედრა გაიმართება და მას დარგის სპეციალისტები, არასამთავრობოები, ექსპერტები და სხვადასხვა უწყების წარმომადგენლები დაესწრებიან. შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა იზრუნოს მოზარდების დაკითხვების და ამ სივრცის შექმნის თვალსაზრისით ეს ძალზედ მნიშვნელოვანია. განათლების სამინისტრომ ყველა სხვა უწყებებთან ერთად უნდა იზრუნოს მუდმივი და განგრძობადი კვალიფიკაციის ამაღლების მიმართულებით ყველა იმ სახელმწიფო მოხელისთვის, რომელსაც შემხებლობა აქვს მოზარდებთან. ასევე იუსტიციის სამინისტრომ უნდა იზრუნოს მოზარდების საკანონმდებლო დაცვაზე, მაშინ როდესაც სამართალდამცავ სისტემასთან მათ აქვთ შეხება. ეს ასევე ძალზედ მნიშვნელოვანია. და რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტრომ სოციალური მიმართულებით უნდა იზრუნოს იმ პრობლემებზე, რომლებიც ფსიქოლოგიურად მოზარდებთან მუშაობას ეხება. სამინისტროს ფსიქოსოციალური მომსახურების ცენტრის ფსიქოლოგები აგრძელებენ მწვანე სკოლაში, მეასე და 179 საჯარო სკოლებში მოსწავლეებთან მუშაობას, რათა დაეხმარონ მათ ამ უდიდესი სტრესის გადალახვაში. დაწყებულია და მიმდინარეობს საჯარო სკოლებში მოსწავლეთა უსაფრთხოების მიმართულებით შესაბამისი ღონისძიებების განხორციელება. კერძოდ, სკოლებში მანდატურის სამსახურის თანამშრომელთა გადამზადება, ფსიქოსოციალური მომსახურების გაძლიერება. და ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული პროცესები დაიწყოს კერძო სკოლებშიც. ვერ ვიქნებით აი აქ ამ დარბაზში, მე და თქვენ ვერც გამომძიებლები, ვერც პროკურორები და მით უმეტეს ვერც მოსამართლეები. ნახოთ ეს წრე გაფართოვდება თუ არა, მოიცავს თუ არა სამართალდამცავ სისტემაში სხვა პირებს, ვიდრე ერთი გამომძიებელია. და ასევე ძალოვანი სტრუქტურების გარდა საგანმანათლებლო სისტემაში. მინდა მივესალმო საქართველოს პრემიერ-მინისტრის, მთავრობის და პარლამენტის კომიტეტების რეაგირებას აღნიშნულ საკითხთან მიმართებაში. არა იმიტომ, რომ საზოგადოებამ ვინმეზე შური იძიოს ამ შემთხვევის გამო, არამედ იმიტომ, რომ სწორი დასკვნები გამოვიტანოთ და კიდევ ერთხელ დავფიქრდეთ, რა გვჭირდება სკოლაში, რა გვჭირდება პოლიციაში და რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მომავალში თავიდან ავიცილოთ ასეთი ტრაგიკული შემთხვევები. მინდა მიმართო ჩვენს თანამოქალაქეებს, რომელიც აორგანიზებდნენ პროტესტის ძირითად აქტივობებს. ნუ მოუწოდებთ ბავშვებს ნიჰილიზმისკენ. ნუ ვაშინებთ მომავლით და ნუ ვეუბნებით, რომ ცხოვრება არის საშინელი, ფაქტობრივად ამით ჩვენ ვუგზავნით მესიჯს სხვა ბავშვებსაც. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრმა ანა დოლიძემ დამოუკიდებელ იურისტთა ჯგუფმა მოძრაობამ ჩვენი ხმა და დენილთა ასოციაციამ მშვიდობისთვის განათლების სამინისტროსთან აქცია გამართეს. ანა დოლიძემ აქციაზე 15 წლის მოზარდის გარდაცვალების ფაქტზე განათლების სამინისტროს პასუხისგებლობის საკითხი დააყენა. აქციის მონაწილეებმა საქართველოს მასშტაბით ფსიქოლოგების ცხელი ხაზის ამოქმედება და სკოლებში ბულინგის წინააღმდეგ სახელმწიფო სტრატეგიის შემუშავება მოითხოვეს. მათ სამინისტროსთან იაკობ გოგებაშვილის ბიუსტს სიმბოლურად შავი ლენტიც შემოავლეს. აქციის მონაწილეები თავიანთ მოთხოვნებთან დაკავშირებით განათლების მინისტრის მოადგილეს ეკატერინე გებულაძეს შეხვდნენ. ანა დოლიძის თქმით, მათ მიერ შეთავაზებულ ინიციატივებზე გებულაძისგან მხარდაჭერა მიიღეს. სამინისტროს აქვს მილიონობით ლარი სკოლებში უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფაზე. განათლების სამინისტროს უპირველესი პასუხისგებლობაა ჩვენი შვილების სიმშვიდე და ჩვენი შვილების დახმარება და არა პოლიციის თავზე დაყენება. უბრალოდ ნერვებზე არის მოშლილი მოზარდი, რაც ხშირად ხდება. ან სტრესულ მდგომარეობაშია, შეტყობინება წავიდეს დახმარებისათვის და არა ზევიდან დასჯისათვის. რატომ გრძელდება ეს ბულინგის ისტორია, რატომ გრძელდება
ბავშვებისადმი ესეთი უყურადღებო დამოკიდებულება, რატო არ მუშაობს ფსიქოლოგიის სამსახური და რატომ არ ტრეინინგდება ეს ხალხი. ბევრი მინისტრი გამოიცვალა სისტემამ, მაგრამ სამწუხაროდ სისტემა დაუსრულებელია. 2011 წლის 26 მაისს ეგრეთ წოდებული ყინწვისის სპეცოპერაციის დროს დაკავებული ყოფილი პოლიტპატიმარი ნიკოლოზ გოგუაძე გამომძიებელ მარიანა ჩოლოიანთან დაკავშირებით განცხადებას აკეთებს. მისი თქმით, სწორედ ჩოლოიანი იყო გამომძიებელი, რომელმაც ის დაკითხა. გოგუაძე განმარტავს, რომ სასურველი ჩვენების მისაღებად მან დაკითხვის მიმდინარეობისას აწამებდნენ და სასტიკად სცემდნენ. მისი თქმით, საქმეზე სტრასბურგის სასამართლო მის მიმართ არასათანადო მოპყრობაც დაადგინა. ის ჩემგან მისთვის დამაკმაყოფილებელ პასუხებს ვერანაირად ვერ მიიღებდა, იმიტომ რომ აბსურდულ კითხვებს მისვოდა. რის შედეგადაც მარიანა უბრალოდ უკმაყოფილო სახით ასე შემომხედავდა, უბრალოდ კაბინეტიდან გავიდოდა, შემოდიოდა სხვა ხალხი, არა ერთი, 3, 4, სხვადასხვა გრძელდა, გრძელდებოდა ასე ვთქვათ, ჩემი მტრევა, ლეწვა. ადვოკატები ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის მიერ დაკავებული ექიმის ვაჟა გაფრინდაშვილის მხარდასაჭერად შეიკრიბნენ. მათი განცხადებით აქვთ მოლოდინი, რომ ხვალ დაგეგმილ ეგრეთ წოდებულ სასამართლო პროცესზე გაფრინდაშვილი გათავისუფლდება. უფლებადამცველებმა ადვოკატთა საერთაშორისო თანამეგობრობას, მათ შორის რუს კოლეგებსაც მიმართეს, ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლების საკითხს მხარი დაუჭირონ. ამასთან ამავე შინაარსის შემცველი განცხადებით საქართველოში მცხოვრებმა ეროვნებით ოსმა ადვოკატმა საოკუპაციო რეჟიმს ოსურ ენაზე მიმართა. ადვოკატებს სოლიდარობისთვის მადლობა გადაუხადა დაკავებული ექიმის მეუღლემ. თამილა ლაფანაშვილის ინფორმაციით, ხელისუფლება მაქსიმალურად აკეთებს ექიმის განსათავისუფლებლად, თუმცა ამის შედეგს, მისი თქმით, ოჯახი ხვალინდელ სასამართლო პროცესზე დაინახავს. ეგრეთ წოდებულ სასამართლოში იმართება ხვალ პროცესი, შესაბამისად არის ყველა წინაპირობა პროცედურულად, რომ მოხდეს მისი გათავისუფლება. გვაქვს ეს ინფორმაცია და ჩვენი მხრიდან მოუწოდებთ ყველას, რომ კეთილგონიერება გამოიჩინონ და ექიმი ამ ჰუმანური პროფესიის წარმომადგენელი მალე დაუბრუნონ ოჯახს. მოვუწოდებთ საერთაშორისო თანამეგობრობას, ჩვენს რუს კოლეგებს, რომ ანალოგიურად სოლიდარულები იყვნენ ექიმის მიმართ, მხარი დაუჭირონ დაუყოვნებლივ მის გათავისუფლებას. ხელისუფლებამ როგორც მე მეუბნებიან, მაქსიმალურს აკეთებს, რომ მოხდეს ვაჟას გათავისუფლება, ჩართული აქვს მათი თქმით ყველა ბერკეტი, მაგრამ ჩვენ დავინახავთ შედეგს ხვალ. თუ ვაჟა გათავისუფლდა, მართლაც ეს იქნება ყველას გამარჯვება. თუ არ მოხდა ვაჟას გათავისუფლება, ესე იგი დამატებითი კიდე ბერკეტებია საჭირო გასააქტიურებელი და ამაზე ერთად უნდა ვიმუშაოთ პირველ რიგში სახელმწიფო. ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილის სოლიდარობის მიზნით გაერთიანდნენ ადვოკატები ქუთაისში. უფლებადამცველები ცენტრალურ ბულვარში შეიკრიბნენ და ექიმის უკანონო დაკავება გააპროტესტეს. მათ ხელისუფლებას ვაჟა გაფრინდაშვილის განსათავისუფლებლად ქმედითი ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდეს. გვაჩნია, რომ ჩვენ ადვოკატები და ექიმები საერთო პრინციპს ვემსახურებთ, ეს არის ჰუმანურობის პრინციპი და ექიმი ომშიც კი ხელშეუხებელია. გამომდინარე აქედან მოვითხოვთ ჩვენი ადვოკატთა საერთაშორისო თანამეგობრობისაგან, ჩვენი რუსი კოლეგებისაგან უფრო მეტქმედით ღონისძიებებს, მხარდაჭერას, რათა ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი განთავისუფლებული ჯანმრთელი დაუბრუნდეს უნებლად თავის ოჯახს. ჩვენ სოლიდარულები ვართ იმ აზრთან მიმართებაში, რომ არავით არის საზღვარი იმ ტერიტორიაზე არ არსებობს, რაც ვაჟა ექიმი გადაადგილდება და ერთი რამ მინდა დავამატო, რომ მარტო ექიმისთვის კი არა, საქართველოს არც ერთი მოქალაქისთვის არ არსებობს ამ ტერიტორიაზე საზღვარი. ქართველი მეზღვაურები, რომლებიც 2 წლის განმავლობაში ლიბიის საპატიმროში იმყოფებოდნენ, დღეს სამშობლოში დაბრუნდნენ. გენადი კომახიძე და რომან კაკალაძე ლიბიაში 2017 წელს დააკავეს. მათ გამოძიება ნავთობის უკანონო გადაზიდვისა და ლიბიის ტერიტორიულ წყლებში უკანონოდ შესვლას ედავებოდა. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ინფორმაციით, მეზღვაურები წინასწარ პატიმრობაში ყოველგვარი დასაბუთების გარეშე იმყოფებოდნენ. მეზღვაურები სამშობლოში დაბრუნების შემდეგ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდნენ. სალომე ქოქიაშვილი განავრცობს თემას ახლა ღია ეთერში. სალომე, გისმენთ. დიახ, მას შემდეგ რაც რეპორტიდან სტამბოლის გავლით მეზღვაურები, რომლებიც 2 წელიწადისა და 4 თვის განმავლობაში იმყოფებოდნენ ტყვეობაში ლიბიაში, დაბრუნდნენ სამშობლოში, თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დაეშვნენ ისინი პირდაპირ, ასე ვთქვათ, წამოიყვანეს ელჩების კონფერენციაზე, სადაც იმყოფება როგორც საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი, ასევე აქ იმყოფება ყველა ის ელჩი, რომელიც აქტიურად იყო ჩართული და მონაწილეობდა მათი დახსნის პროცესში. ამ შემთხვევაში შეხვედრაზე მეზღვაურებმა თავად უამბეს
დიპლომატებს იმ პირობების შესახებ, რომელსაც იმყოფებოდნენ გასული 2 წლისა და 4 თვის განმავლობაში ჩვენთან საუბრისას, ისინი იხსენებენ სწორედ ტყვეობის ამ პერიოდს და ამბობენ, რომ საკმაოდ რთული იყო ლიბიის საშელახსრულების დაწესებულებაში გაძლება, ასე ვთქვათ, როგორც ისინი ჩვენთან საუბრისას ამბობენ, ამ საშელახსრულების დაწესებულებაში არ არსებობდა ელემენტარული პირობებიც კი, მათ შორის არ იყო არც საწოლები, არ იყო ხელმისაწვდომის სასწრაფო სამედიცინო დახმარება და რომ არა დიპლომატიური კორპუსის ჩართულობა მათ ძალიან გაუჭირდებოდათ ამ წელიწადის 2 წლისა და 4 თვის გატარება საშელახსრულების დაწესებულებაში. საყოფაცხოვრებო პირობები იყო ძალიან რთული. რთული იყო, რომ ლოგინები არ იყო. გვეძინა ქვაზე დაგებული იყო ადიალები და ადიალებზე გვეძინა 2 წელი და 4 თვე. წარმოიდგინეთ, ყველა დღე წელის ტკივილი, ფეხის ტკივილი მაწუხებდა. ბოლო 2 თვის განმავლობაში ძალიან მარტივად ჰქონდა კონტაქტი, იმიტომ რომ ვიყავი გადაყვანილი ვირუს ბლოკში, ისიც საქართველოს თავრობის დამსახურებით, რაღაც ანალიზებით, რომ ჰქონდა რაღაც ჯანმრთელობის პრობლემა და ცალკე გადამიყვანეს და იქ აღარ იყო ის შეზღუდვები ტელეფონთან დაკავშირებით და მანამდე იყო რაღაც პრობლემები, კონტაქტთან დაკავშირებით. ყველა ვიცით, რომ ციხეზე ტელეფონი აკრძალულია და რაღაცა ფარულად თუ მალულად რაღაცნაირად ცდილობდით, რომ კონტაქტი ქონოდას ოჯახებთან. სამი ქართველი მეზღვაური ლიბიასთან ახლოს 2017 წელს დააკავეს. ერთ-ერთი მათგანი მაშინათვე იყო გათავისუფლებული, ხოლო 2 დარჩა პატიმრობაში. თავდაპირველად ლიბიის მთავრობა მუშაობდა, ასე ვთქვათ, ბრალზე 3 მიმართულებით. ერთი ეს იყო ლიბიელი ხალხისთვის ეკონომიკური ზიანის მიყენება, ლიბიის ტერიტორიულ წყლებში უკანონო შესვლა და ნავთობის გადაზიდვა. საბოლოო ჯამში ბრალი ფორმირდა მხოლოდ ნავთობის უკანონო გადაზიდვის მიმართულებით. ამავდროულად ლიბიის მთავრობა საუბრობდა ჯარიმაზე, რომელიც შეადგენდა ჯამში $1,300,000, თუმცა ეს ჯარიმა ამ დროისთვის არის ანულირებული. 2 წლიანი და 4 თვიანი პატიმრობის შემდგომ კი მეზღვაურები უკვე დაბრუნდნენ სამშობლოში, თუმცა მათი გამოყვანა თავად ლიბიიდან და ლიბიის საშელახსრულების დაწესებულებიდან, როგორც გვიამბობენ, იყო საკმაოდ რთული, სწორედ იმიტომ, რომ ამ წუთებში და ამ პერიოდში ლიბიაში არის ძალიან დაძაბული ვითარება, თუმცა დიპლომატიური კორპუსის აქტიური ჩართულობის მოხერხდა სწორედ ის, რომ ისინი მშვიდობიანად გამოეყვანათ ლიბიის ტერიტორიიდან და დაებრუნებინათ სამშობლოში. ძალიან დიდი საქმე იყო, მაგრამ მადლობა ღმერთს წარმატებას მივაღწიეთ. მეზღვაურები მოთმინებით ელოდნენ გათავისუფლებას და ძალიან დაგვეხმარნენ გამოძიებაში. რთული, მაგრამ კარგი სამუშაო გავწიეთ. გემი ამოღებული იყო და დაკისრებული იყო დიდი ჯარიმა, $1,300,000 ოდენობის. ამიტომ იოლი არ იყო ამ პრობლემის გადაჭრა. სიტუაცია ლიბიაში არ არის სტაბილური, ამიტომ რთული იყო მათთვის თუნდაც საჭმლის გადაცემა ან რაიმე სახის დახმარების გაწევა. ბოლო კვირას, როდესაც გათავისუფლებისთვის ვემზადებოდით, საკმაოდ რთული სიტუაცია იყო. მე თვითონაც მეშინოდა, მაგრამ შევხვდით ერთმანეთს, ერთი ღამე სასტუმროში გავათენეთ და შემდგომ ტრიპოლიდან სტამბოლის გავლით ჩამოვედით თბილისში. 2 წელზე მეტი ხანი მოგვიწია მუშაობა, რომ საბოლოო ჯამში მივიღოთ შედეგი, რაც მივიღეთ და დღეს ჩვენი მოქალაქეები იყოფებიან უკვე საქართველოში. დღეს ჩამოვიდნენ ისინი, როგორც მოგეხსენება, დღეს იყო შეხვედრა ჩვენ საგარეო საქმეთა მინისტრთან, მათ მიეწოდათ ინფორმაცია თუ რა საქმიანობა გაწია საგარეო საქმეთა სამინისტრო, რამდენად რთული იყო ეს სამუშაოები, მათ თავისუფლდა მოგვაწოდეს ინფორმაცია იქ მდგომარეობის შესახებ რა პირობებში ისინი იყოფებოდნენ და საბოლოო ჯამში ორივე მხარე, ასე ვთქვათ, შევთანხმდით იმაზე, რომ ჩვენ ყოველთვის აქტიურად ვიმუშავებთ. რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს ესეთი შემთხვევები და ვისურვებთ, რომ ნაკლები იქონდეს ესეთი შემთხვევები, თუმცა ჩვენ ყოველთვის აქტიურად ვიმუშავებთ, რომ ჩვენი მოქალაქეები მაქსიმალურად იყვნენ დაცულები ნებისმიერ ქვეყანაში და მათ ჯანმრთელობას თუ მათ სიცოცხლეს საფრთხე არ შეექმნას. თუ გადავხედავთ სტატისტიკას, ბოლო წლის სტატისტიკა ასეთია, 2019 წლის განმავლობაში საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს დახმარება სულ ჯამში 29 მეზღვაურს დასჭერდა, სხვადასხვა პრობლემებით, აქ იყო, ვთქვათ, როგორც ფინანსური, სახელმფასის გადაუხდელობის, არასათანადო პირობების თვალსაზრისით სამუშაო გასაწევი და დახმარება აღმოსაჩენი, როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროში გვერდებიან 20 საქმე გადაწყდა დადებითად, პრობლემები მოგვარებულია, ამ ეტაპისთვის წარმოებაში რჩება 9 მეზღვაურის საქმე, აქედან დაკავებული არის 2, ერთი მათგანი არის დაკავებული საფრანგეთში, მეორე კი ტყვეობაში იმყოფება ესპანეთში. ასეთი არის ბოლო წლის სტატისტიკა. მე კი შეგახსენებთ, რომ 2 ქართველი მეზღვაური 2 წლიანი და 4 თვიანი პატიმრობის შემდგომ ლიბიაში სწორედ დღეს დაბრუნდა სამშობლოში.
მადლობთ სალომე ქოქიაშვილი იყო. ლეიბორისტული პარტიის ოფისში ოპოზიციის მორიგი შეხვედრა მიმდინარეობს. სხვადასხვა პარტიის ლიდერებმა სამომავლო გეგმებზე უნდა იმსჯელონ. საუბარი შეეხება ხვალ უმრავლესობასთან მოლაპარაკების მორიგ რაუნდსაც. ოპოზიციის წარმომადგენლების თქმით, ისინი ხელისუფლების შეთავაზებას ელიან. მოლაპარაკების პარალელურად იგეგმება პროტესტის გაგრძელებაც, სადა რა ფორმით გაიმართება აქციები, ამაზეც ლიდერები დღეს უნდა შეთანხმდნენ. როგორც ცნობილია, დღეს დაგეგმილი პიკეტი 15 წლის მოზარდის გარდაცვალების გამო გაუქმდა. ხელისუფლების მიერ ჩადენილი კიდევ ერთი უმძიმესი დანაშაულის გამო, რასაც ახალგაზრდის სიცოცხლე შეეწირა, გარკვეული კორექტივები ბუნებრივია შევიდა ჩვენ საპროტესტო მოძრაობაში, მათ შორის დღევანდელი პიკეტი გადაიდო. გარკვეული სხვა კორექტივებიც ალბათ იქნება, ამაზე ვემსჯელებთ სწორედ დღევანდელ შეხვედრაზე, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, ბრძოლა იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში დასრულდეს ადამიანების კვლავა, დასრულდეს ადამიანების ძარცვა, ქვეყნის დაცლა, რაც ყველაფერი არის შედეგი ერთპარტიული დიქტატურისა, რა თქმა უნდა, გაგრძელდება. ფორმატი რომელიც ჩვენმა პარტნიორებმა შექმნეს, სტრატეგიულმა პარტნიორებმა, გულისხმობ ამერიკის შეერთებულ შტატების და ევროკავშირის დიპლომატიურ წარმომადგენლობებს საქართველოში. ეს ფორმატი მიზნად ისახავს გარკვეული კონსენსუსის მოძებნას სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებს შორის ხელისუფლებასთან. რასაკვირველია, ეს ფორმატი გრძელდება და ნახოთ, რას მოიტანენ. საქართველოს ეროვნული ბანკი 2020 წელს საბანკო რეგულაციების გამარტივებას გეგმავს. შესაბამისი ცვლილებები სავარაუდოდ მომავალი წლის მარტამდე განხორციელდება. ამის შესახებ საუბარია დოკუმენტში, რომელიც საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამის მეხუთე მიმოხილვის დასრულების შემდეგ გამოქვეყნდა. დღეისთვის სესხის მომსახურების კოეფიციენტები ყოველთვიური შემოსავლის მიხედვით 4 ჯგუფადაა დაყოფილი: 1000 ლარამდე, 1000-დან 2000 ლარამდე, 2000-დან 4000-მდე და 4000 ლარზე მეტი. ცვლილების შემდეგ დარჩება მხოლოდ ორი კატეგორია. სავალუტო ფონდში აღნიშნავენ, რომ ცვლილება დადებითად აისახება მათზე, ვისი შემოსავლის 1000-დან 4000 ლარამდე, ანუ მათ შედარებით დიდი მოცულობის სესხის აღება შეეძლებათ. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ დაკრედიტების პროცესში შემცირდება ადმინისტრაციული ტვირთი და რისკების შეფასებაში ბანკები უფრო მოქნილი იქნებიან. ლიბერალიზაცია იგეგმება. ეს იქნება მთელი პაკეტი ლიბერალიზაციის. მე ახლა არ მინდა რომ გავუსწრო წინ მოვლენებს და კონკრეტულ დეტალებზე ვისაუბრო, იმიტომ ეს სამუშაო ჯერ არ არის დასრულებული, მაგრამ ძალიან მალე დასრულდება. მე როგორც ეკონომიკის მინისტრი ყოველთვის მომხრე ვარ, რომ გარკვეული ლიბერალიზაცია ჩვენ გავაკეთოთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეკონომიკაში გაჩნდეს მეტი რესურსი დაბანდების. თბილისის საკალკო სასამართლოში თავდაცვის ყოფილი ministris ირაკლი ოქროაშვილის სასამართლო პროცესი გაემართა. დღევანდელი სხდომა ბრალდების მხარის მოწმების დაკითხვით გაგრძელდა. მოწმებმა, რომლებიც სამართალდამცველები იყვნენ, 20 ივნისის ღამეს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე განვითარებულ მოვლენებზე ისაუბრეს. დღევანდელ სხდომაზე ასევე აღკვეთი ღონისძიების შეცვლაზეც იმჯერეს, თუმცა მოსამართლემ ოქროაშვილი პატიმრობაში დატოვა. თავად ბრალდებული სხდომას არ ესწრებოდა. გამოძიება ირაკლი ოქროაშვილს 20 ივნისის აქციის მიმდინარეობისას ჯგუფ ძალადობის ორგანიზებას ედავება. ამერიკის შეერთებული შტატების სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტმა მხარი დაუჭირა კანონპროექტს, რომელიც რუსეთის წინააღმდეგ მკაცრი სანქციების დაწესებას ითვალისწინებს. ინიცირებული ზომები ეგრეთ წოდებული ჯოჯოხეთის სანქციების სახელითაა ცნობილი. დოკუმენტში საუბარია საქართველოსა და უკრაინაზეც. ჯერჯერობით უცნობია, როდის უყრიან პროექტს კენჭ სენატის პლენარულ სხდომაზე. პრეზიდენტთან ხელმოსაწერად გადაგზავნამდე დოკუმენტმა კონგრესის ორივე პალატის მხარდაჭერა უნდა მოიპოვოს. დოკუმენტის თანახმად ამერიკის პრეზიდენტმა საჯაროდ უნდა მოუწოდოს რუსეთს, დაუბრუნოს ყირიმი უკრაინას, შეწყვიტოს ოკუპაცია და რუსეთის ხელმძღვანელობით მოქმედი ძალების მხარდაჭერა საქართველოსა და მოლდოვის ტერიტორიაზე. გარდა ამისა, დოკუმენტის ავტორები გამოდიან ინიციატივით რუსეთის გავლენის წინააღმდეგ ბრძოლის ფონდიდან თანხა მოხმარდეს საქართველოში, მოლდოვასა და უკრაინაში რუსეთის შეჭრით და ოკუპაციით გამოწვეულ ჰუმანიტარულ კრიზისს და არასტაბილურობაზე რეაგირებას. ჯორჯიან უოთერ ფაუერმა გუდანის რაიონში მაისურაძის ქუჩის მიმდებარედ 250 მეტრის სიგრძის წყალმომარაგების ქსელი განაახლა. რეაბილიტაციის ბოლო ეტაპს ახალ ქსელზე გადაერთების სამუშაოებს ჯივიპი ხვალ განახორციელებს, რის გამოც ხვალ 15 საათიდან 21 დეკემბრის დილის 8 საათამდე წყალმომარაგება შეეზღუდება გუდანის რაიონში. მე-5, მე-6, მე-7 და მე-8 მიკრორაიონებს, გიორგი წმინდის დასახლებას, თეთრი ტბის მიმდებარე დასახლებას, თიანეთის გზატკეცილს. სოფელ გუდანში მარჯანიშვილის, ბარათაშვილის, კულა გუდანელისა და მიმდებარე ქუჩებს.
მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა დიდუბის პანთეონში კოტე მახარაძის გარდაცვალების თარიღთან დაკავშირებით მისი ოჯახის წევრები და მეგობრები შეიკრიბნენ. ისინი სიტყვით გამოვიდნენ და გაიხსენეს საზოგადო მოღვაწე, რომლის გარდაცვალებიდან 17 წელი გავიდა. ქართველი მსახიობი, პოპულარული სპორტული კომენტატორი, დამსახურებული არტისტი და თბილისის საპატიო მოქალაქე 2002 წლის 19 დეკემბერს 76 წლის ასაკში გარდაიცვალა. ჩვენი მოვალეობაა, რომ კოტე მახარაძისნაირი პიროვნება, რომ არსებობდა, ეს გადავცეთ ყველა თაობის წარმომადგენლებს. ეს იყო უნივერსალი. ეს არა მარტო კომენტატორი, საუკუნის საუკეთესო კომენტატორად დავასახელეთ, დაასახელა ხალხმა და საუკუნის პიროვნება. დიახ, კოტე მახარაძე მუდმივად უნდა იჯდეს თითოეული ჩვენთაგანის თავში. ძალიან მიყვარდა ბატონი კოტე, დღესაც მიყვარს და ყოველთვის მემახსოვრება და მინდა რომ ყველა თაობა მიცოდეს, ვინ იყო ბატონი კოტე მახარაძე. მის გვერდით ყოფნა არის საამაყო, რომ მე მომიწია მისი მეგობრობა მის გვერდით ყოფნა. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს წმინდა ნიკოლოზის ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა საზემო წირვა სამების საკათედრო ტაძარში აღავლინა. ილია მეორემ წირვის დასრულების შემდეგ ბრელს ნიკოლოზობის დღესასწაული მიულოცა და ქადაგებით მიმართა. წმინდა ნიკოლოზ სასწაულმოქმედის ხსენების დღე წელიწადში ორჯერ აღინიშნება 19 დეკემბერს მისი გარდაცვალების დღეს და 22 მაისს, როდესაც წმინდა ნაწილები მირონიდან ბარში გადაასვენეს. წმინდა ნიკოლოზი არის ფარველი საქართველოს ეკლესიისა და ჩვენი ქვეყნისა. ამიტომ წმინდა ნიკოლოზს უწოდეთ ჩვენ ყოველთა ქართველთა დიდი კათოლიკოს პატრიარქი. გაჭირვებაშია კაცობრიობა. ძალიან ხშირი შემთხვევა, როცა კარგავს ადამიანი იმედს, თავს იკლავენ. ეს ხდება მთელ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში. შევთხოვთ წმინდა ნიკოლოზს, რომ შეეწიოს ყოველ გაჭირებულ ადამიანს. მომბიან დროისთვის დასრულებულია, მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის სიახლეებს თვალი ადევნეთ ერთი ტივიჯიზე. თქვენ გაქვთ უფლება, იცოდეთ სიმართლე.